და კვლავ საქართველოს თემატიკას უბრუნდებით, კერძოდ კრიმინოგენულ ვითარებას და ახალ ქრონიკის კითხვებს. ყოფილი სახალხო დამცველი და საჯელახსულების ყოფილი მინისტრი გიორგი ტუღუში უპასუხებს. ბატონ გიორგი, მოგესალმებით. გამარჯობთ. ბატონ გიორგი, თქვენ როგორ ფიქრობთ, გაიზარდა თუ არა კრიმინალი ეს თემა, ზოგადად პოლიტიკური დისკუსიის ნაწილი გახდა? თქვენი პოზიცია როგორია? საერთოდ ალბათ სადავ არ არის ის, რომ სიტუაცია ამ კუთხით არის დამძიმებული და რა თქმა უნდა ამას გარკვეული ლოგიკა ახლავს თან. მე მგონი არავის არ უნდა ქონოდა იმის ილუზია, რომ ის ნაბიჯები, რომელიც გადაიდგა, გამოიწვევდა გარკვეულწილად დანაშაულის ზრდას. ანუ ამ შემთხვევაში ამნისტიას გულისხმობთ? არა, მარტო იცით, არა მარტო ამაში ამნისტიის ვთქვათ მოყვანა მიზეზად ალბათ ვთარი იქნება, თუმცა ეს არის ზოგადად ერთ-ერთი მიზეზი და ასევე ზოგადად იმ პოლიტიკის გატარება, რომელიც დაიწყო ვთქვათ ხელისუფლების შეცვლის შემდეგ. ამას თან ახლდა რა თქმა უნდა გარკვეული წინასაარჩევნო დაპირებებით ამ საკითხთან მიმართებაში, გარკვეული პოლიტიკური ვალდებულებები, თუმცა ამას შემდგომ დაემატა კასკადი მთელი რიგი ცვლილებების. რა თქმა უნდა, აუცილებელი იყო გარკვეულწილად საჯელახსულების დაწესებულებების განტვირთვა და იქ უამრავი პრობლემა არსებობდა. თუმცა დღეს ჩვენ მივედით ვთქვათ ისეთივე სიტუაციამდე. მე მახსენდება, როდესაც ვთქვათ რამდენიმე წლის უკან მე ვსაუბრობდი საჯელახსულების დაწესებულებაში არსებულ სერიოზულ პრობლემებზე, მაშინდელი უმრავლესობა ძირითადში დაკავებული იყო საკუთარი მინისტრის ან მინისტრების დაცვით. დღესაც დაახლოებით იგივე სიტუაცია ვთქვათ არის კონკრეტული პრობლემა და მუდმივად საუბარია სხვადასხვა ტიპის სტატისტიკა, რომლის მიმართ ნდობა არის ძალიან დაბალი. მე ზოგადად არ ვიცი, ვინ უცხადებს ნდობას ამ სტატისტიკას. წინა ხელისუფლების პერიოდშიც როგორ ფიქრობთ, ნდობა მაღალი იყო თუ დაბალი? ესე ფაქტია, რომ ვთქვათ კვლევები, რომელსაც ბევრი ადამიანი ვთქვათ განსაკუთრებით პოლიტიკოსები, რომელთაც არ მოწონთ ეს კვლევები და ბოლო დროს უცხადებენ ვთქვათ საჯაროდ პროტესტს, მოწმობს სულ სხვა რამეზე. დავარდნილია ნდობა პოლიციის მიმართ და ზოგადად სხვადასხვა კვლევებში იკითხება ისიც, რომ მოსახლეობას ეს პრობლემა აწუხებს არ მარტო იმიტომ, რომ ვთქვათ მედიაში ესმის კრიმინალისტის შესახებ, 10%-ითა იგივე მომატებული ერთ-ერთ კვლევაში იმ ადამიანთა ოდენობა, რომლებიც იძახიან, რომ ქურდობა შეეხოთ პირადად. მე ასევე არ ვიზიარებ იმას, როდესაც ამბობენ, რომ იმატა მხოლოდ მძიმე კატეგორიის დანაშაულმა და ვთქვათ იგივე დონეზე ან შემცირდა მსუბუქ კატეგორიის დანაშაულმა. მე მაქ მოსმენილი ბოლო დროს არაერთ შემთხვევა, როდესაც პოლიცია მაქსიმალურად ცდილობდა არ დაერეგისტრირებინა დანაშაული, არ დაეწყო გამოძიება, როდესაც საკითხი ეხებოდა ნაკლებად მძიმე დანაშაულს, თქვათ იგივე ქურდობას, ჩხუბს, სხეულის მსუბუქ განზრახს, მსუბუქ დაზიანებას. თუმცა მაგალითად იგივე უმრავლესობის წევრები აცხადებენ, რომ დღეს ასეთი ვითარება იმიტომ არის, რომ ადრე წინა ხელისუფლების პირობებში არ ხდებოდა ტელევიზიებით მსგავსი ფაქტების გაშუქება, დღეს კი ეს გაშუქება არის 100%-იანი. ამაზე ძალიან კარგად იხუმრა ერთმა ადამიანმა სოციალურ ქსელში, როდესაც თქვა, რომ ამერიკელ ჟურნალისტებს ადრეც აჭრიდნენ თავს, უბრალოდ ეს არ შუქდებოდა მედიის მიერ. ჩვენ დაახლოებით იგივე მდგომარეობაში ვართ, მე მგონი. მე ძალიან კარგად მახსოვს, რომ მედია მაშინაც მოწადინებული იყო სხვადასხვა ფაქტები გაეშუქებინა და ზოგჯერ საინფორმაციო გამოშვებები სწორედ კრიმინალის გაშუქებით იწყებოდა, ვთქვათ, იქნებოდა ეს ყაჩაღობა თუ სხვა რაიმე ტიპის დანაშაული. ნუ რა თქმა უნდა, ყოველთვის აჩვენებდნენ გახსნილ დანაშაულს, როდესაც ხელკვალზე იყვნენ აყვანილი დამნაშავე, თუმცა აქ დგება გარკვეულწილად ასევე ლოგიკის საკითხიც. ანუ როდესაც ვთქვათ, რა თქმა უნდა, ხელისუფლება ახორციელებს ფართომასშტაბიან ამნისტიას, ამსუბუქებს ვთქვათ კანონმდებლობას, ზოგადად ცვლის სისხლის სამართლებრივ პოლიტიკას, თუმცა დღეს მე სიმართლე გითხრათ ვერ ხვდები ზოგადად, რომელი უწყება პასუხისგებელი სისხლის სამართლებრივი პოლიტიკის განსაზღვრაზე. გარდა ამისა, როდესაც მძიმდება სიტუაცია სხვა მიმართულებით საჯელახსულების დაწესებულებებში, სადაც გაცილებით უფრო მეტი ძალაუფლება აქვთ დღეს ვთქვათ იქ მყოფ პირებს და არა ადმინისტრაციას, ეს ყველაფერი ერთობლიობაში რა თქმა უნდა გარკვეულ ნეგატიურ შედეგებს იძლევა. თუმცა ბატონ გიორგი, დღეს პრემიერ-მინისტრმა ირაკლი ღარიბაშვილმა შინაგან საქმეთა და იუსტიციის მინისტრებს იარაღის ტარებასთან დაკავშირებული რეგულაციების კიდე უფრო გამკაცრებისკენ მოუწოდა. რამდენად ეფექტური იქნება და შეცვლის თუ არა ეს არსებულ მდგომარეობას? ეს არის, მე აქ ლოგიკას ნაკლებად ვხედავ, ეხლა ვთქვათ რაბმაშია იგივე ცესასრული არაღის ტარება შეზღუდულია და მიუხედავად იმისა, რომ მის შეძენა და შენახვა შეიძლება, მის ტარების უფლება საკმაოდ შეზღუდულ პირთა წრეს აქვს პარლამენტის წევრების ჩათვლით, ხო, და რა თქმა უნდა სამართალდამცავი ორგანოების წარმომადგენლების. ასე რომ რამდენად ხშირია ვთქვათ იგივე დანაშაულის ჩადენა რეგისტრირებული და ოფიციალურად მაღაზიაში შეძენილი არაღით, ეს კიდე ცალკე კვლევის თემაა, თუმცა როგორც წესი ეს არ დასტურდება ხოლმე. აქედან გამომდინარე ეს რამდენად უშველის ვთქვათ სიტუაციას ცოტა არ იყოს და საეჭვო.
დიდი მადლობა, დიდი მადლობა მეკმაყურებელს შევახსენებთ. ქრონიკის კითხვებს ყოფილი სახალხო დამცველი და საჯელახსულების ყოფილი მინისტრი გიორგი ტუღუში პასუხობდა. ხებ, როდესაც პოლიცია მაქსიმალურად ცდილობდა არ დაერეგისტრირებინა დანაშაული, არ დაეწყო გამოძიება, როდესაც საკითხი ეხებოდა ნაკლებად მძიმე დანაშაულს, თქვა იგივე ქურდობას, ჩხუბს, სხეულის მსუბუქ განზრახ მსუბუქ და ბატონ გიორგი, თუმცა მაგალითად იგივე უმრავლესობის წევრები აცხადებენ, რომ დღეს ასეთი ვითარება იმიტომ არის, რომ ადრე წინა ხელისუფლების პირობებში არ ხდებოდა ტელევიზიებით მსგავსი ფაქტების გაშუქება, დღეს კი ეს გაშუქება არის 100%-იანი. ამაზე ძალიან კარგად იხუმრა ერთმა ადამიანმა სოციალურ ქსელში, როდესაც თქვა, რომ ამერიკელ ჟურნალისტებს ადრეც აჭრიდნენ თავს, უბრალოდ ეს არ შუქდებოდა მედიის მიერ. ჩვენ დაახლოებით იგივე მდგომარეობაში ვართ, მე მგონი. მე ძალიან კარგად მახსოვს, რომ მედია მაშინაც მოწადინებული იყო სხვადასხვა ფაქტები გაეშუქებინა და ზოგჯერ საინფორმაციო გამოშვებები სწორედ კრიმინალის გაშუქებით იწყებოდა, ვთქვათ, იქნებოდა ეს ყაჩაღობა თუ სხვა რაიმე ტიპის დანაშაული. Ну, რა თქმა უნდა, ყოველთვის აჩვენებდნენ გახსნილ დანაშაულს, როდესაც ხელკვალზე იყვნენ აყვანილი დამნაშავე, თუმცა აქ დგება გარკვეულწილად ესე ლოგიკის საკითხიც. Ану, როდესაც ვთქვათ, რა თქმა უნდა, ხელისუფლება ახორციელებს ფართომასშტაბიან ამნისტიას, ამსუბუქებს ვთქვათ კანონმდებლობას, ზოგადად ცვლის სისხლის სამართლებრივ პოლიტიკას, თუმცა დღეს მე სიმართლე გითხრათ, ვერ ხვდები ზოგადად, რომელი უწყება პასუხისგებელი სისხლის სამართლებრივი პოლიტიკის განსაზღვრაზე. გარდა ამისა, როდესაც მძიმდება სიტუაცია სხვა მიმართულებით, საჯელახსულებს დაწესებულებებში, სადაც გაცილებით უფრო მეტი ძალაუფლება აქვს დღეს ვთქვათ იქ მყოფ პირებს და არა ადმინისტრაციას, ეს ყველაფერი ერთობლიობაში, რა თქმა უნდა, გარკვეულ ნეგატიურ შედეგებს იძლევა. თუმცა ბატონ გიორგი, დღეს პრემიერ-მინისტრმა ირაკლი ღარიბაშვილმა შინაგან საქმეთა და იუსტიციის მინისტრებს იარაღის ტარებასთან დაკავშირებული რეგულაციების კიდევ უფრო გამკაცრებისკენ მოუწოდა. რამდენად ეფექტური იქნება და შეცვლის თუ არა ეს არსებულ მდგომარეობას? სარ მე აქ ლოგიკას ნაკლებად ვხედავ, ხა ვთქვათ, რა მასშია იგივე ცესასროლი არაღის ტარება შეზღუდულია და მიუხედავად იმისა, რომ მის შეძენა და შენახვა შეიძლება, მის ტარების უფლება საკმაოდ შეზღუდულ პირთა წრეს აქვს პარლამენტის წევრების ჩათვლით, ხო, და რა თქმა უნდა სამართალდამცავი ორგანოების წარმომადგენლების. ასე რომ რამდენად ხშირია, ვთქვათ, იგივე დანაშაულის ჩადენა რეგისტრირებული და ოფიციალურად მაღაზიაში შეძენილი არაღით, ეს კიდე ცალკე კვლევის თემაა, თუმცა როგორც წესი ეს არ დასტურდება ხოლმე. აქედან გამომდინარე, ეს რამდენად უშველის, ვთქვათ, სიტუაციას ცოტა არ იყოს და საეჭვო. დიდი მადლობა, დიდი მადლობა მეკმაყურებელს შევახსენებთ, რომ ქრონიკის კითხვებს ყოფილი სახალხო დამცველი და საჯელახსულების ყოფილი მინისტრი გიორგი ტუღუში პასუხობდა.